ჩვენთვის ყველაზე ერთ-ერთი საყვარელი რუბრიკით, თეო თავარგლოვის რუბრიკის Beauty Box-ის დროა დილის შოუს ეთერში. და თეო, გელოდებით. მოდი, თეო, შეგიძლია შემოხვიდე, უკვე ეთერში ვართ. დილა მშვიდობის. დილა სილამაზის. როგორ მომწონს შენი მისაუბრება? უკვე ტრადიციად რომ დავამკვიდრეთ, ასე ვთქვათ. ვაგრძელებ. არ გითქვამს რომ ძალიან კარგად გამოიყურები ასე. ძალიან დიდი. ნუჩქარო. ხო იცი რომ ეს აუცილებლად უნდა ვთქვათ, იმიტომ რომ სულ ასეა. მადლობა, სულ მომხნევებთ ესე. ასეა. და კახას შემოძახილი მაკლდა დღეს შემოსვლის. შემდეგ შაბათს დაგხვდება. ველოდები. ვაგრძელებთ სხეულის მოვლის სერიას და ამჯერად ვისაუბრებთ ისეთ გავრცელებულ პრობლემაზე, რომელიც ქალთა 90%-ს აწუხებს და ეს არის ცელულიტი, რომელსაც ასევე ფორთოხლის კანს უწოდებენ, რადგან მართლაც აი ფორთოხლის არათანაბარ ზედაპირს გავს. ჩვენ შარშან ზუსტად ამ დროს მქონდა რუბრიკა ცელულიტზე, თუმცა რადგან თემა ისევ აქტუალური რჩება და წლიდან წლამდე ნებისმიერი პრობლემისადმი მიდგომები იცვლება, ახალი პროდუქტები გამოდის, შესაბამისად ვისაუბრებთ თუ როგორ ვებრძოლოთ ცელულიტს დღეს ბაზარზე არსებული საშუალებებით და რომელია მათგან საუკეთესო. ცელულიტი 10-დან 9 გოგოს აქვს და ეს არ არის არსებითად დამოკიდებული არც ასაკზე და არც წონაზე, რადგან გარდა ტეხის ასაკშიც, ანუ პატარა გოგოებშიც და ასევე ძალიან გამხდარ გოგოებშიც ვლინდება და მყალიბდება ცელულიტი. ლის ციბრალია რომ. და გამომწვევი მიზეზები რა შეიძლება იყოს? შეიძლება იყოს ჰორმონალური დისბალანსი, არასწორი კვება, დაუშვათ წყლის არასაკმარისი მიღება, სტრესი, თამბაქოს მოხმარებაც კი, უმოძრაობა ერთ-ერთი პირველი მიზეზია კი და აქედან გამომდინარე ვითომ და უწყინარი პრობლემა ცელულიტი შეიძლება გოგოებში გარკვეული კომპლექსების ჩამოყალიბების მიზეზიც იყოს ისეთის, როგორიც არის დაბალი თვითშეფასება, შინაგანი შფოთი, შეუსრულებელი და განუხორციელებელი სურვილები და როდესაც ამ პრობლემების გამო სტრესს განვიცდით, ის სტრესი კიდევ იმ ცელულიტის გაღრმავებას უწყობს ხელს. აქედან გამომდინარე ეს არის რაღაც ერთმანეთთან დაკავშირებული ჯაჭვი, ანუ ერთი მთლიანი ორგანიზმი, ტვინი, სისხლის მიმოქცევა, ცხიმის გადანაწილება, ყველაფერი ერთმანეთთან არის კავშირში და ზოგადად რა არის, ხო? ცელულიტი ეს არის არასწორი ცხიმის დაგროვება და არათანაბრად გადანაწილება კან ქვეშ. ხო? ეს სულ ეს არის და ძირითადი მაინც კვებაზე გადის, არა? კვებაზე და უმოძრაობაზე გადის და ჰორმონალური მაინც პრობლემებიც უკავშირდება და ნუ ნამდვილად უმეტეს შემთხვევაში რაღაცა ასაკში მაინც თავარი არის ალბათ კვება, ხო? იცი აი მაგრამ მასაჟით შეიძლება დააშალო, ხო? როგორ აი ცელულიტს აქვს 4 სტადია. პირველი 2 სტადიის შემთხვევაში შესაძლებელია სრულად ალაგება მისი და უკვე მესამე მეოთხე სტადიის დროს რთულდება რა თქმა უნდა საქმე, თუმცა მაინც აი კომპლექსური მიდგომით აქაც შეიძლება ბევრად უკეთესი მდგომარეობის კი კომპლექსურ მიდგომაში ეგულისხმება თქვათ მასაჟი, ფიზიკური აქტივობა, კვება, აპარატებიც არსებობს უკვე დღევანდელ დღეს, სადაც უკვე ღრმაშრეებზე ხდება ამ პრობლემა. იცი რა მაინტერესებს, თან აი რაღაც ქალებს აქვთ მარტო, იმიტომ რომ მე ძალიან ბევრი ზედმეტი წონა მაქვს, მაგრამ ცელულიტი არ მაქვს. ყველაზე გავრცელებულია ქალების შემთხვევაში, თუმცა მამაკაცებშიც არსებობს, მაგრამ ნუ ქალებში ძალიან გავრცელებული პრობლემაა და მე ხა დღეს მინდა მოგიყვეთ ისეთ პროდუქტზე, რომელიც სწორედ კომპლექსურად მუშაობს, არა მხოლოდ ცელულიტზე, არამედ სხეულის ფორმებზეც და სილუეტზეც. ეს არის ლიერაკის ბოდი სლიმის ხაზის კრიოაქტიური ანტიცელულიტური კონცენტრატი. ის არის შემუშავებული უახლესი ტექნოლოგიით, სიცივის ეფექტით და ზოგადად ეს კრიო აი ეს ნიშნება, ხო, ნიშნავს სიცივის და მოყინვის ეფექტით ბრძოლა გარკვეულ პრობლემებთან.
ასევე მასში შედის ახალი ფორმულა, ეს არის კოფეინი პლუს ჯინჯერი. ეს ფორმულა ადნობს და ებრძვის ცხიმს და ასევე ხელს უშლის მის ახლიდან წარმოქმნას. საუკეთესო შედეგის მისაღწევად ეს პროდუქტი უნდა გამოვიყენოთ 1 თვის მანძილზე, დღეში 2 ჯერ, დილას და საღამოს. პრობლემურ ზონებზე ალბათ, ხო? პრობლემურ ზონებზე და დატანისას საჭიროებს ეს პროდუქტი ერთგვარ მასაჟსაც, რაღაცა შეფუთვებს. აი ამ ლიერაკისას მოყვება კიდევაც თავისი მასაჟორი, მაგრამ თუ არ გაქვთ ეს მასაჟორი, ძალიან ჩვეულებრივად იგივე წარმატებით შეგიძლიათ გამოიყენოთ თქვენი მუშტი, ანუ რო დაიტანთ პრობლემურ ზონაზე, შემდეგ აი ესე წრიული მოძრაობებით დაიმუშაოთ ის ზონა და თქვენ ნახავთ, რომ 1 თვის თავზე თვითონ კანიც ხო სხვა სტრუქტურის, აი იდეალური სტრუქტურის იქნება, ასევე შემცირდება და ნამდვილად უკეთესი მდგომარეობა იქნება ცელულიტის და თუ ეს არის ადრიანი სტადია, შეიძლება იმ ერთ თვეში საერთოდ ალაგდეს მართლა საოცარი ჯადოსნური პროდუქტია. პროფილაქტიკის მიზნით გამოიყენება? იცი, პრევენციის მიზნით, იმიტომ რომ ჩვენ რო ვთქვით, რომ 4 სტადია აქვს ცელულიტს, აი პირველი სტადია იცით რომელია? კი, აი მე შარშან ვისაუბრე ამაზე და ამიტომ ეხა აღარ ძალიან თუ მოუჭერ იმ შემთხვევაში ჩანს, ხო? აი ეს არის უკვე მეორე სტადია. პირველი სტადია არის, როდესაც დაწყებულია პროცესი, მაგრამ იმდენად უხილავია, რომ საერთოდ არ ჩანს. მომეციեք წავიღო მე. ვერ დაგითბო, მამაკაცებს არ ემართება და გვაცადეთ პრობლემებთან და კი, პროფილაქტიკის მიზნითაც შეიძლება, იმიტომ რომ ჩვენ არ ვიცით ზუსტად რა ხდება დაუშვათ დაწყებულია თუ არა პროცესი, აი ფეხი ფეხზე რო გადაიდებ, ან ხელს რო მოუჭერ და აი ოდნავ რო ჩანს, ეს არის დასაწყისი სტადია. პირდაპირ თუ ჩანს მესამეა. პირდაპირ თუ გახარდა ჩანს მესამეა და მეოთხე რთული სტადია არის, მაგრამ მე შინია უკვე აი ორმოებივით ღრმულები რო არის, ეგ უკვე არის მეოთხე და აი ძალიან თქვენ არც ერთს არ გაქვთ და დაწმა. არა, ცოტა ყველას. თეოს არ ვიცი, მაგრამ თეოს არა. ცოტა არის. ბაღიაროთ. კი, და კიდევ ერთი პრობლემა, რომელიც ამ ბოლო დროს ხშირად გამიგია აი ამ პერიოდში, ეს არის ზამთრის შემდეგ გამომშრალი კანის ხელზე. ამ შემთხვევაში რაც შემიძლია შემოგთავაზოთ ჩემი გამოცდილებით საუკეთესო არის, იმიტომ რომ უკვე ბევრჯერ მithქვამს, რომ მეც მშრალი კანი მაქვს. საუკეთესო არის გერმანული ბრენდი ვანდინი, რომელიც არის ვეგანური, არ შეიცავს პარაბენებს და აი ბახვა თუ გახსოვს ქეთი ხატიაშვილმა რომ თქვა პარაბენ ფრი პროდუქტები, შენ რო კითხე რა არისო, რეალურად ეს არის ქიმიური დანამატი, რომელიც ახანგრძლივებს პროდუქტის ვარგისიანობას და დაუშვათ არ ჩემი რჩევით ის პროდუქტები, რომელიც უშუალოდ პირდაპირ კანზე უნდა დავიტანოთ. სასურველია რომ რა თქმა უნდა არ შეიცავდეს პარაბენებს, იმიტომ რომ ჩვენ რო ვამბობთ რომ აი კარგად იწოვება ღრმად ჩადის შრეებში, რა თქმა უნდა არ არის სასურველია რომ ეს ქიმიური დანამატი ჩადიოდეს ღრმა შრეებში, თუმცა აქვე ვეტყვი მაყურებელს რომ თუ მაგალითად ეს არის საუბარი დეკორატიულ კოსმეტიკაზე, რომელიც მესამე და მეოთხე ფენად ისმევა კანზე და საერთოდ ალბათობაც არ არის იმისი რომ შეაღწიოს კანში ან საერთოდ შეეხოს ტონალური კრემებიც ხშირად შეიცავს. ხო და აი მან რაშია საქმე რომ თუ ჩვენ დავიცავთ ის პროდუქტი რომელიც უშუალოდ რა თქმა უნდა რომ ტონალური კრემი არ უნდა წაისვა პირდაპირ მშრალ სახეზე. ხო, ამიტომ თუ ეს არის დეკორატიულ კოსმეტიკაში რომელიც მესამე მეოთხე ფენაა არაფერს არ გავნებთ, მაგრამ ამ შემთხვევაში, როდესაც თავისმოვლის საშუალებაზე ლაპარაკი, რომელიც უშუალოდ კანზე ისმევა, მნიშვნელოვანია, რომ არ შეიცავდეს პარაბენებს და სწორედ ეს ვანდინი არ შეიცავს არც პარაბენებს, არც სულფატებს და არც არანაირ აი მინერალურ ზეთსაც კი. ამ ვანდინს აქვს 3 ხაზი და თითო ხაზი არის დამზადებული ყვავილის წყალზე, მის დამახასიათებელ ყვავილის წყალზე და ეს ყვავილის წყალი მოყავთ ძალიან საინტერესო ტექნოლოგიით, ანუ ყვავილის გვირგვინის ფოთლები ორ თქლით გამოყვანილია ეს წყალი და 3 დამახასიათებელი სერია აქვს. პირველი ეს არის ვიტალიტი, რომელიც არის დამზადებული
ვანილის ყვავილზე და მაკადამიის ზეთზე ჩვენ რომ მაკადამია გონია პიროვნება მაკადამია ძალიან კარგად ატენიანებს კვებავს და ხარისხი სხვანაირი ხდება კანის ამ ლოსიონების დატანით აი ამ ხაზის და სურნელი აქვს ისეთი ბალანსირებული ვანილის და პლუს გრეიფრუტის, ფორთოხლის, ქოქოსის და ორქიდეის ნოტებით. მართლა საოცარი სურნელი აქვს. მე გამოყენებული მაქვს ვარდისფერი, ამას უფრო აი ვარდისფერი, ახლა გადავდივარ მეორე ხაზზე, ეს არის ჰიდრო ქვია ამ ხაზს, ესეც არის გამომშრალი და ისეთი აი ხა რა პრობლემაზე თუ საუბრობთ, აი ამ კანის ჭკუაზე მოსაყვანად, რომელიც კარგად აი ენერგიასაც მატებს კანს. ეს არის უკვე მაგნოლიის ყვავილზე და ნუშის რძეზე. ნუშის რძე ქმნის დამცავ ფენას. აი სწორედ რო ვსაუბრობდით ეხლა პარაბენებზე, ხო? ჩვენ თუ ამ ლოსიონს გამოვიყენებთ და დამცავ ფენას შევქმნით, მერე ზემოდან აი დაუშვათ რო წავისვათ, არ ვიცი, ბრონზერი, რომელიც შეიცავს პარაბენებს, ვერაფერს ვერ გავნებთ ის პარაბენი, იმიტომ რომ ის უკვე დამცავი ფენა და ბარიერია შექმნილი და საერთოდ შეხებაც არ იქნება კანთან. კი. ნუშის რძის აბაზანები რომ მივიღო? ნუშის რძეზე და მაგნოლიის ყვავილის წყალზე და ეს მაგნოლიის ყვავილის წყალი ატენიანებს და დაბერებას ებრძვის. ეს არის სხვათა შორის ეს ჰიდრო ჩემი საყვარელი ხაზი ვანდინიდან და მესამე კიდევ არის ნუტრი სხვათა შორის მე ჩემი სტუმრისთვის ბოქსი მაქვს აქ და აქედან ამოვიღებ და გაჩვენებთ, იმიტომ რომ აპრილის ბოქსში სწორედ აი ამ ორი ხაზის აი შხაბგელები დევს და ესეც არის ვეგანური, არ შეიცავს არანაირ სულფატებს და პარაბენებს და აი ეს ნუტრი, აი ეს ხაზი არის პიონის ყვავილით და არგანის ზეთით. მართლა საოცრებებს შვება ეს ხაზი და მინდა კიდე მოგიყვეთ ამ ხაზის კარაქი, სხეულის კარაქი და ლოსიონი, რომელიც შეიცავს შის კარაქს და ასევე ჰიალურონის მჟავას და მართლა აი ჩვენ როდესაც ვისაუბრეთ რომ ეხლა უკვე ტემპერატურის მატებასთან ერთად გადავდივართ უფრო მსუბუქ ლოსიონებზე, აი ამ შემთხვევაში თუ სხეულზე კანი გამომშრალია, შემიძლია შემოგთავაზოთ ორი ვარიანტი, თუ ძალიან გამომშრალია გამოვიყენებთ კარაქს, თუ ნაკლებად გამომშრალი, უკვე ლოსიონს და თუ დატესტვა გინდათ ამ პროდუქტების, შეგიძლიათ გამოიწეროთ აპრილის ბოქსი ჩვენი ვებგვერდიდან, თუ არა და სრული და რომ დატესტავთ და ნახავთ უკვე სრული ზომები ვანდინის და აი ეს ლიერაკის ჯადოსნური პროდუქტი ხელმისაწვდომია GPC-ის სააფთიაქო ქსელში. გადასარევ. ლიერაკი მე მგონი მე მიმაქვს თეონ ასე რომ გჭიდაობთ ლიერაკს. გინდა? მაშინ როგორ არ მინდა? და ამას მართლა დაუჯერებლად ფანტასტიკური სურნელი და შემადგენლობა აქვს და მოკლედ ყველას გირჩევთ, მე ამ ბოქსს შევკრავ, იმიტომ რომ მალე უნდა შემოგვიერთეს ჩემი ბიუთი სტუმარი დღევანდელი, ჩვენი არხის მაყურებელი მას ძალიან კარგად იცნობს, თუმცა დღეს სხვა კუთხით გავიცნობ. ყველას ძალიან მოსწონს ის და მოდი არ ვთქვათ და რეკლამის შემდეგ გავამხილოთ ვინ არის ჩვენი სტუმარი. შენ ბოქსი ჩვენ რეკლამას ვნახოთ რეკლამაა და რეკლამის შემდეგ დაგიბრუნდებით. რეკლამამ ძალიან სწრაფად გაიარა და დილი შოუ კვლავ პირდაპირ ეთერშია. თეონა რა თქმა უნდა ჩვენთან არის და როგორც დავაანონსეთ, ყავს განსაკუთრებით ჩვენთვის საყვარელი და მაყურებლისთვის საყვარელი სტუმარი. კი ბატონო, ბიუთი თეონა ელოდება მის ბიუთის სტუმარს და ვნახოთ ვინ არის დღეს. ველოდები ჩემს ბიუთის სტუმარს, რომელიც არის ჩვენი არხის ტელეწამყვანი, ბიუთი თამთაგაზაშვილი არის. მოდი დღევანდელი სტუმარი. ერთ-ერთი გამორჩეული სახე. პირიქით, ისე მიხარია თქვენთან ყოფნა. ლამაზი და მშვენიერი. ყველა როგორ მიყვარხართ და როგორ მიხარი აკოფნეთ, ან ისე წარმოვიდგინეთ რა ცოტა. და განსხვავებულ ამპლუაში ხარ დღეს. ასე სტუმრად და საინტერესო ამ თემაზე შენი აზრი და მიხარია თეონასთან პირველად. კი, მანამდე ვისაუბრეთ და ძალიან საინტერესო რესპონდენტი აღმოჩნდა. დღეს ბევრ რამ
რამეს გავიგებთ. ჩვენ უკვე მარტო დღეს არა, უკვე რამდენიმე გადაცემა ავსაუბრობთ სხეულის მოვლაზე, იმიტომ რომ ვთვლით, რომ სწორედ ეს არის ის პერიოდი, როდესაც ყველაზე მეტად ეს აინტერესებს მაყურებელს და მოდი დავიწყოთ ისევ ამ თემით. აი, შენ შემთხვევაში თუ გააქვს რამე საყვარელი პროდუქტები, ან თუნდაც პროცედურები სხეულის მიმართულებით, აი ეს რო გაგვიზიარო. პროცედურები მიყვარდა ძალიან ადრე, იმიტომ რომ როგორც ზარმაცი და დაკავებული, ყოველთვის ვამჯობინებდი, რომ რაღაც მოკლე დროში ისეთი სასურველი ეფექტი მიმეღო. მაგრამ ბოლო რამდენიმე წელია დავრწმუნდი, რომ ჯანსაღი ცხოვრების წესზე უკეთეს არაფერი არ არის და ამას ალტერნატივა არ აქვს. იცი თეონა როგორ ეძახის? ჯუთ ხო რა. მე თქვენი მაყურებელი ვარ, ძალიან აქტიური. და ამას ალტერნატივა არ აქვს. კვება ალბათ ყველა მეგისმენთ ახლა წინა ბლოგში საუბრობდით ცელულიტზე და მგონია რომ ჯანსაღ კვებას ალტერნატივა ამ მხრივ არ აქვს. და გოგოებსაც ურჩევდი რომ არ მიმართონ მეთოდებს, რომელიც ძალიან მოკლე დროში რაღაც ეფექტს იძლევა, იმიტომ რომ ორმაგად ცუდი ეფექტით ბრუნდება შემდეგ და აი როგორც კაცრი დიეტები, როგორც შიმშილი და უშუალოდ მაგათ ჯობიას გრძელვადიანად და სწორედ და უფრო ჰოლისტიკურად მიუძღე პრობლემას, ხო? კი, რა თქმა უნდა. ამ ბოლო პერიოდში ვარჯიშობ და ძალიან მიხარია, მართალია ვაცდე რაღაც ჩემი გრაფიკიდან გამომდინარე ხარ, მაგრამ მაინც არ ვეშვები, იოგა არის ჩემი ახალი გატაცება. კიდევ ერთი მიმდევარი. პლუსი დაგიწერა თეონა. კი, იმიტომ რომ ძალიან მომწონს იოგის სხეული, ასე ვთქვათ, ესე გრძელი კუნთი, შედეგი. კიდე თან მგონია რომ რაღაცნაირად ხასიათზეც მოქმედებს, უფრო გაწონასწორებული ხარ, უფრო გამშვიდებს, არ ხარ დაძაბული და ჯანმრთელი ცხოვრების ერთ-ერთი შემადგენელი კომპონენტი არის, ასე ვთქვათ. და კვებასაც აკონტროლებ? რამდენი წელია საერთოდ ჯც-ს მიმდევარი ხარ? იცი რა, ეგრე არ არის სისტემატურად. მე ზოგადად გიждდები junk foods, არა ჯანსაღ საჭმელზე, მაგრამ მიყვარს სიყვარულით მიყვარს ეგ. რა ვჭამ ისეთ დღეებში ეგ სხვა საკითხია, როცა ვცდები. არ მოეწონა თეონას ძალიან არ იმჩნევს. სახეზე ძალიან მიყვარს ბურგერი, სპაგეტი, აი ყველაფერი ცუდი რაც არის, ყველაფერი მე ძალიან მიყვარს, მაგრამ მე მიწავს რა თქმა უნდა კონტროლი. მე მგონია რომ ბურგერიც და სპაგეტიც შეიძლება ხანდახანად შეიძლება და ისე შეიძლება მოამზადო რომ არ იყოს დაუშვათ ისეთი არა მე ის ჯანკი მიყვარს და აი აბა რაში გამოიხატება დაუშვათ აი ეს რეჟიმი რასაც შენებურად ეძახი ჯანსაღი ცხოვრების წესს ანუ ძილი წყალი აი ეს როგორ არის მიუხედავად იმისა რომ სულ ვცდილობ რომ რაღაცა გავაკეთო კარგი ჩემი სხეულისთვის ჩემი განწყობისთვის იმიტომ რომ როდესაც კარგ ფორმაში ხარ ყოველთვის კარგ ხასიათზე ხარ მე მაგრამ ამას არ აქვს სისტემური ხასიათი. მაქვს ჩავარდნები, აი ამ junk foods მივაყოლებ, რაღაც საახალწლო პერიოდი როგორც არის, ხო იცით? როგორც ყველა. ხო, რაღაც ჩავარდნები მაქვს, თუმცა პერიოდულად სულ ვცდილობ, რომ საკუთარ თავი ვაკონტროლო. რაღაც ეს ნებისყოფას გამოვიმუშავე, იმიტომ რომ ჩემთვის არ არის მხოლოდ წონის საკითხი. ეს ნებისყოფაზე მუშაობა თუნდაც საჭმელთან მიმართებით მგონია, რომ უფრო გაძლიერებს, უფრო მომთმეს ხდის და ასე შემდეგ. ჩემი წესები რა არაფერი განსაკუთრებული არ არის. როდესაც ესე გადავაბამ ხოლმე საახალწლო პერიოდივით. შემდეგ ვიწყებ 18 საათიან შუალედებს. ამას ძალიან დიდი დროა უკვე ვაკეთებ, იმიტომ რომ ბავშვობაშიც ბალეტზე რო დავდიოდი 12 წლიდან ვიცი დაახლოებით ჩემს ხელს როგორ უნდა მივხედა. 18 საათიანი შუალედი და ის 6 საათი რაც არის იმ დროსაც ტკბილს ცომს და ასე შემდეგ არ ვჭამთ როცა მინდა რომ სასურველ შედეგს მივაღწიო აი მაგას რა ქვია შენთვის განტვირთვის დღეები ქვია თუ შეიძლება ეს რაღაცა შედარებით ხანგრძლივი პერიოდი იყოს თუ აი ამას დაუშვათ 3 დღით აკეთებ თუ აი როგორ ხანგრძლივი პერიოდი თუ მინდა შედეგი რომ აი ცელულიტის ვერ შევამჩნიო ძალიან კარგ ხასიათში რომ გადამდის უკვე და თავს რომ სუბუქად გრძნობ დილით რომ კარგად ვიღვიძებ ამისათვის საჭიროა ეს ხანგრძლივი პერიოდიც იყოს და არა რამდენიმე დღე იმიტომ რომ
მგონია რომ რაღაც სასაკის მერე რამდენიმე დღეში ისეც არ არის შედეგი არა მე ყოველ შემთხვევისთვის აღარ მაქვს ეს შედეგი აი ერთი თვე თუ მანიკა სამი დღეა რაღაცა საკონტროლებს და უკვე გეტყობა თქო მეუბნები არის პრინციპში არის ადამიანზე ხო ვიღაცას უცებ ეტყობა ვიღაცას უფრო დიდი დროს აი ეს სხვა შეიძლება მითხრას რომ აი გახდი მაგრამ მე ხო ვატყობ სტრუქტურა ხასიათი მარტო გახდომა არ არის ჩემთვის ეს რაღაც შედეგი როცა ის სიმსუბუქეს გრძნობშინა განადეს ყველაფერი ეგეთყობა და განწყობაზეც მოქმედებს, აი მაშინ უკვე ნამდვილად შედეგი არის. თამდა, აი შენ 21 წლიდან ეკრანზე ხარ, შესაბამისად იკეთებ საკმაოდ მძიმე სატელევიზიო მაკიაჟს, ხანდახან გადაბმულად ყოველ დღეც, ხო, ესე გამოდის. აი რაც შეეხება შენი კანის მოვლას, ეს განსაკუთრებით მნიშვნელოვანია, მაინტერესებს რა ასაკიდან დაიწყე. და დაუშვათ დღეს როგორ უვლი სახის კანს. ეხლა მაქვს ყველაზე თავისუფალი პერიოდი კვირაში 3-4 დღე ვარ ეთერში მაქსიმუმ და აქამდე ძირითადად 7 დღიდან 7-ვე დღე ძალიან დატვირთული მქონდა ყოფილა პერიოდი რომ რამდენიმე გადაცემა ერთდროულად აი ქრონიკაც მქონია შუა დღეც მქონია და ცოტა შეცვლაც რო გიწევს და დამატება. ამიტომ ჩემი სახის კანი ძალიან დატვირთული არის ძირითადად 21 წლიდან მძიმე მაკიაჟს ვიკეთებ 25 წლამდე ჩემი კანი არაფერს არ ითხოვდა ამაზე ჩვენ ვისაუბრეთ მაკიაჟს იკეთებდი ისე ხანდახან ისე ვიკეთებდი რომ საცხსაც თუ გაიბე უფ გამოცდა მოუწყო სახის კაი მაშინ მითხარი რა თუ ატყობ რომ დაუშვათ ამან როგორ იმოქმედა შენ კანზე არის რამე რა თქმა უნდა აი მაგას ვამბობდი ზუსტად რომ 21-დან 25 წლამდე საშილად ვექცეოდი საკუთარ კანს მეც თამთან ჩვენ ერთად მუშაობდით მაშინ მე და მანიკა და რამდენჯერ დამიძინია თეო კი ხო უნდა ვთქვა რა რაზე მეკვეცინება ჩვენმა პროდიუსერმა ეთური მოიწერა ჩემი მანიკა ყოველ გადაცემაზე 3 დღე აკონტროლებს იცახია არა ის 3 დღე მართლა ეთყობა მანიკას ეხლა შემდეგ პირასაც შეაფასე ჩემი შედეგი და ნახოთ მე როგორ იხუბებს არა მანიკა საოცარ ფორმაში ხარ ახლა როგორც ყოველთვის ნამდვილად და ვარჯიში არის აქ მოტივატორი არა თეო მიმაჩვია ამ ყველაფერს მართლა სახის მოვლა სხეულის მოვლა კვება ვარჯიში შედეგი საერთოდ კარგი მოტივაცია ნამდვილად და რა ვსყვებოდი აი 21-დან 25 წლამდე საშილად ვექცეოდი ჩემკაც საცხსაც არ ვხმარობდი და ეს თან დილის ეთერზე ვიყავით მაშინ მანი და 25 წლის რომ გავხდი რაღაც უბედურება დამემწყო სახეზე ეს გამომშრალი ლაქები რომელსაც ვერაფრით ვეღარ ვშველოდი ანუ მიშველეო კანმაგითა მიშველეო აი რაღაც მაგრამ ვერ ეხმარება განგაში ზარი შემოკრა ვერაფერს აი მაკიაჟიც აღარ მიფარავდა ამ ლაქებზე ეს კანი რო გეკერცლება რაღაც მონაკვეთებში ესე მქონდა რასაც ხი არ ვიხმარე რა დერმატოლოგები ასე შემდეგ უკვე ინექციის გარდა არაფერმა არ მიშველა, ანუ ღრმა დატენიანება. და ეს როგორ ფიქრობ, შენ ისედაც მშრალი კანი გქონდა დაუშვათ გენეტიკურად თუ აი ამან გამოგიშრო და მიიყვანა ამ მდგომარეობამდე? ისეთი კარგი კანიც არ მაქვს. მადლობა ძალიან დიდი. ცოტა ნავადმყოფარზე კიდე უფრო გამომიშრა. ესე იგი, დედასავით კარგი კანი არ მაქვს, ანუ რაღაც სხვებს რო უყურებ ჩემ რამდენიმე მეგობარს, მშურს მათ, იმიტომ რომ ეს გენეტიკურად კარგი კანი რო გაქვს და არაფერი არ გჭირდება, ცალკე ფუფუნება არის. მე ეს ფუფუნება ნამდვილად არ მაქვს. უბრალოდ ვუვლი, მაგრამ მაკიაჟი რა თქმა უნდა თავის დარტყმას ცალკე აყენებს, რა თქმა უნდა. და ნუ ამიტომ 25 წლიდან უბრალოდ ვიცი როგორ უნდა ვაკონტროლო ეს ინექცია იშვიათად და დაგეხმარა ეს მეზოთერაპია ალბათ? დაგეხმარა რომ კარგად შიგნიდან ღმად დაატენიანა. აი ღმად რო დაატენიანა დერმატოლოგის რჩევებით საცხების გამოყენებაც რო დავიწყე, უკვე კონტროლდება და შედარებით ჩალაგდა ეს ყველაფერი და წყალი რაც მთავარი, აი არის პერიოდი როცა წყალს ვიღებ, ვაკონტროლებ მე თვითონ ამას, არის პერიოდი როცა ვერ ვაკონტროლებ, ძალიან გადატვირთული ვარ და არაფერზე ფიქრის დრო არ მრჩება, ეგრევე სახის კანზე მეტყობა. რა თქმა უნდა, აი რეკლამის დროს მე და საკო საუბრობდით ზუსტად ამაზე და მაინც მე მგონი აი რა ვიცი რა გრაფიკი უნდა იყოს რომ ვერ შევძლოთ მაგის არა მართლა წირადი გამოცდილებით წყლის მას როგორც კი
კი ვიწყებ, ოღონდ აი სისტემური ხასიათი რომ ეცეს დილას უზმოზე და შემდეგ აი 2 ლიტრამდე დღეში თუ ავდივარ, ჩემი ცელულიტები ხალხნო აი თვალსა და ხელშუა ხრება. ნამდვილად ესეა, კი და ბევრი მარტო ცელულიტი არა, ბევრი რაღაცას იმ წუთას მოყავს წყალს, აი ერთი კვირაც რომ აი ესე რეჟიმულად დალიო, იმ წუთას დაინახავ შედეგს და თამთა მაინტერესებს თუ გაქვს რამე ამასთან ერთად დაუშვათ სახლის პირობებში მოსამზადებელი ან არ ვიცი, ნიღაბი თუნდაც თმისთვის, სახისთვის, სხეულისთვის ან რამე ისეთი რაც შეგიძლია გაგვიზიარო. განსაკუთრებული არაფერი ალბათ ნახევარმა საქართველოს თელმა თუ არა იცის ძალიან მიყვარს თან იმიტომ რომ ბებია მას სწავლა და ეს რაღაც ნოსტალგიური თემაც არის ალბათ როცა ჩვენი კანი სახის დაორთქლილი არის ან ბანაობთან რაღაცა ჭადის ფქვილი სკრაბის შემცვლელი შეგვიძლია გამოყენოთ და მიმართავ ხოლმე ამ მეთოდს? კი, ოღონდ ისე სულ არა, ხშირად არა, ხო, იმიტომ რომ ისეთია, საკმაოდ უხეშია, ხო? და გამომშრალი კანისთვის ალბათ უფრო არ არის რეკომენდებული, თუმცა აი ეს სქელი მაკიაჟი, მიუხედავად იმისა, რომ ხშირად მეუბნებიან, რომ აი არ ხმარო მე ფერებს, გონიათ რომ ძიმე მაკიაჟი არ მაქვს, მაგრამ სინამდვილეში ძიმეა, იმიტომ რომ სატელევიზიო მაკიაჟი მოითხოვს სქელ ტონალურს და პუდრს, რომელიც ამ სიპრიალეს ახშობს და კლავს და ეს ორი კომპონენტიც კი საკმარისია იმისათვის, რომ კანმა არის უთქოს და აქედან გამომდინარე, მიუხედავად იმისა, რომ მშრალი კანი მაქვს, მაინც მიწევს წმენდა და ეს მსგავსი ნიღაბი არ ვიცი რამდენად თქვია თეონა შენ უფრო შემისწორებაა სკრაბი კვირაში ერთხელ მინიმუმ ჭირდება, რომ კარგად გაიწმინდოს სახე. კი, ნამდვილად და აი ხა მე შენ გასწავლე ერთ რაღაცას, ბარემ რადგან ვთქვით, რომ მშრალი კანი გაქვს, მეც მშრალი კანი მაქვს და ჩემთვის სკრაბი არის ერთ-ერთი ყველაზე საყვარელი თავის მოვლის საშუალება, იმიტომ რომ ასეთი პრიალა და წკრიალა, როგორც სკრაბირების შემდეგ კანი არ არის, ხო? თუმცა ვერიდები ხშირად, იმიტომ რომ ძალიან მშრალი კანი მაქვს და იმ დღეს ჩემმა ძალიან ჭკვიანმა კოსმეტოლოგმა ნინომ მასწავლა, რომ არა აგრესიული, რა თქმა უნდა, სკრაბი უნდა გაურიო დამატენიანებელში და ისე გაიკეთო სკრაბირება და როდესაც ხვარი რომ სკრაბირების შემდეგ იტენიანებ და აქ როდესაც ეს ორი მოქმედება ერთად მიდის, თან სკრაბირება, თან დატენიანება გამორიცხულია, რომ აი ის დაჭიმულობა, რაც სკრაბის მერე იცის, ის გამოიწვიოს და თუმცა კანი ისევ ისეთივე პრიალა და წკრიალა რჩება, როგორც სკრაბირების შემდეგ. უნდა გაიმეტო დამატენიანებელი იმისთვის, რომ გამოიყენო და მერე ჩამოიბანო. ერთი კითხვა მაქვს. სკრაბის მერე ნიღაბი რეკომენდებულია? კი, ძალიან კარგია პირიქით, უფრო კარგად იმოქმედებს დასკრაბულ სახეზე. კი. და თამთა აუცილებლად უნდა გკითხო, აი გარდა იმ სატელევიზიო მაკიაჟზე, რომლის გაკეთებაც გიწევს. აი შენ თუ ყოველდღიურად ტელევიზიის მიღმა იკეთებ რამე სახის მაკიაჟს, შენ თვითონ თუ იცი და აი რა პროდუქტებს იყენებ? ვიცი, იმიტომ რომ ამდენი წელი რო უყურებ ძალიან მაგარი ვიზაჟისტები როგორ გიკეთებენ მაკიაჟს, რა თქმა უნდა, სწავლობ, მიყვარს კეთების პროცესიც მომწონს, მაგრამ ვცდილობ რომ უფრო მსუბუქი მაკიაჟი გამოვიყენო, არ აქვს მნიშვნელობა ქორწილში მივდივარ დაბადების დღეზე თუ ასე შემდეგ. ცოტას ასვენებ, ხო, კანსთან. თუ სადმე არ მივდივარ, საერთოდ არაფერს არ ვისვამ და თუ აი რაღაც ქორწილიან დაბადების დღეა და ცოტა ბევრი ხალხთან გაქვს შეხება და გინდა რომ ლამაზად იყო, ამ შემთხვევაში ბიბი კრემის სისი კრემი უფრო მსუბუქად. ჰაილაიტერი მომწონს ძალიან ამ ბოლო დროს. თამთა რამდენი დრო გჭირდება მოსაწესრიგებლად, რომ აი გახვიდე სახიდან? ამაზე სულ ხუმრობთ. თუ დრო მაქვს 1 საათიც, თუ დრო არ მაქვს 10 წუთში შემიძლია რომ სრულ მზადყოფნაში მოვიდე. ჩემეუბნება რომ ბალეტის დამსახურება არის. და პირდაპირ ეთერის დამსახურებაც არის ნამდვილად მე ისე მომაწესრიგე რომ ყველას უყვეს. გახსოვს 8 საათზე რომ გამაღვიძე 8:15 წუთი აკლდა, 8 საათზე ეთერი გქონდა. და 8 საათზე მე ეთერში ვიყავი, ხო 8:15 აკლდა, მარიკამ გამაღვიძა და ესეთებიც ხდება. უნდა დავამშვიდობოთ ჩვენ გადასარევ ბიუთი სტუმარს, ბიუთი აპრილის ბიუთი ბოქსი ჩვენგან დიდი სიყვარულით და მე მაყურებელს შემდეგ შაბათამდე დავამშვიდობ. როგორ მიყვარს ეს ბოქსი? დიდი მადლობა.